ო გესალმებით ყველას. ერთ რაღაცას მინდა შევეხო, ზოგადად ძალიან ბევრი პრობლემა არის ხოლმე, რომ როდესაც ბაჭია ჭამ საჭმელს, საკვებურში ჩაჯდება, აფუჭებს საკვებს, პრობლემას ქმნის. ვები და ამ შემთხვევაში უკვე საკვებიც გიფუჭდება და თან ზოგადად ისეთი ბინძურები არიან, რომ საცაჭამენ იქ ისაქმებენ და ძალიან ბევრი ვიფიქრე მეთქი რა გავაკეთო, რომ არ ჩავიდნენ შიგნით და არ დამიბინძურონ ადგილი. და შეხედე აი ახლა ამას რასაც ხედავ, ეს არის გრძელი საკვებური და ამ გრძელ საკვებურში უყურე გავაკეთე, გაუყარე ლურსმანი. ეს არის ჩვეულებრივი ლურსმნები, აი ერთი ლურსმანი, მეორე ლურსმანი, მესამე ლურსმანი. ეს შემიძლია ჩვეულებრივად მოვხსნი, ცოტა მყარად მაქვს, მაგრამ ოდნავ აი გამოვწიო და ეგ შედის შიგნით. ვსიო. და ვერაფერს ვერ იზავს. იქაც ლურსმანიმა გაკეთებული, აქ მაგალითად საკვებური არის მაღალი და საკვებურზე მაქვს დახვრეტილი. იქ არ არის ისეთი საკვებური, ყურე. აი ეს საკვებური მაგალითად გამოდი ჯეჯუნი, არ არის მაღალი და ზემოდან მაქვს გაშვებული. ყურე, აი სად არის? აი ზემოდან მაქვს გაშვებული, აი და აი კედელში მაქვს. ისე როდნა რო ეს მოვწიო ხელით, გამოვიღებ ლურსმანს. შეგიძლია გძელი შურუპითაც ქნა, მაგრამ ახლა ეს თუ არ მეშლება, 100-იანი ან 120-იანი ლურსმანი იქნება. ორი ლურსმანი აქ დავსვი და სამიც აი ეგერ დავსვი, ესეთი რაღაცა საკვებურივით გავაკეთე და დავისვენე რა, რომ შიგნით ვეღარ ჩაჯდება ბაჭია. დაახლოებით ორ თვემდე არის ხოლმე მამაძაღლი კურდღელი ბაჭია, ორ თვემდე, რომ აი ახლა შიგნით სად უნდა დაჯდეს, ვერ ჩაჯდება, სულ რომ უნდოდეს გულით, მაინც ვერ ჩაჯდება. და თუ სიტყვაზე რაღაც ამოსუფთავება მინდა, ახლა ამას რომ მივკრა ხელი, მტვერი თუ რამე ექნება გავა, თუ არა და ამაშიც პატარა ქაფჩა მაქვს გაკეთებული და ჩვეულებრივად ჩადის, თუ არა და ამას ახლა თიც მოვკიდებ ხელს, აგერ აჰა, აი გამოვაძვრინე, ვსიო, წკლაბან. აი ახლა ეს შევაძვრენ. ვსიო, დამთავრებული თემა. ამას ახლა ჭიდაობას ვერ დაუწყებს. ეს ახლა ისე მაქვს შიგნით, ვერაფერს ვერ უზავს. და ძალიან საინტერესო გამოვიდა ახლა ესეთი საკვებური და ზოგადად მეორენაირი საკვებური უნდა გავუკეთო. დიდი ხვიმირა საკვებურები, მაგრამ ახლა ასეთი ვისაც გაქვს, ახლა რისი საშუალებაც არის ისე და მე მაგალითად ესეთი საკვებურით სამი ცალი ლურსმანი დაჭირდა აქ, ორი ცალი იქ და უკვე ვსიო, დამთავრებულია. დავისვენებ, აღარც ვეღარც ჩაჯდება, ვეღარც ჩამოჯდება, მოდი ჯეჯური და იქნება. აჰა, შვენივრად. აჰა, კარგად უბერავს, ჭამს, თავსაც ჩაყობს შიგნით, არანაირი პრობლემა არ აქვს. ეჰე, არიან ხოშიანად. ჭამეთ ბიჭებო, შიგნით ვერც გრანულს გამიფუჭებს და ვერ ჩააღწ, ვერ დაჯდება. ეს არის მცირედი ვიდეო, რაც მინდოდა მეთქვა. ძალიან ბევრი ვიფიქრე მეთქი რა გავუკეთო ამ დალოცილებს და მოუფიქრე საინტერესო, რომ რომელიცაც მაგალითად ერთი თვიდან ორ თვემდე რომელი ბაჭიებიც მეყოლება, მასე დაუფიქსირებ ლურსმნებს ზედ და ვსიო, და დამთავრებული თემა და პრობლემა აღარ ექნება. როგორც ახლა ამას აქვს აქ დაფიქსირებული და არანაირი პრობლემა აღარ გვაქვს. კარგით, დაგემშვიდობებით მეგობრებო, ძმე მომეწონა და ვფიქრობ თქვენც შეიძლება მოგეწონოთ და გამოგადგეთ ეს იდეა. ძალიან მარტივი, აი რა მეთქი, რა გავაკეთო, რა ვქნა, ძალიან მარტივი იდეა, ძალიან და მშვენიერი, უნიკალური. კარგით, აბა დაგემშვიდობებით, კარგით, მადლობა დიდი რომ ხართ ჩვენთან, მადლობა.